მოგესალმებით, მეგობრებო, ყველას მოგესალმებით. ეხლა ვისაუბრებთ ჩვენ ყველაზე გავრცელებულ ნარკოტიკზე, რომელიც არის ილეგალური. ილეგალური არა, ლეგალურად ნებადართული და სხვათა შორის ძალიან საყვარელი, ყველასათვის საყვარელი. ყველა ოჯახში გამოიყენებენ ამას. ყველა ოჯახში, განსაკუთრებულად ბავშვებს კვებავენ ამით. გამოიცანით რომელია? გელოდებით. მე კი მანამდე ყავას მივირთმევ. მე მიცი. გაჯერებული ოდნავ ნარკოტიკით. მე მო. მე ვიცი. შენ იცი უკვე? აი, ჩემო ბიჭმა გამოიცა. აბა რომელია? რა თქვი? რომელია? იქ ვინ დააქცია წყალი? წყალი ვინ დააქცია იქ? აბა რომელია ეს ნარკოტიკი, პატარა ბიჭო? დიდო ბიჭო, საყვარელო ბიჭო. აი, რა თქვი ახლა კიდე ის რასაკეთებს? ყველაზე გავრცობილი ნარკოტიკი, რომელიც ლეგალურია. და რომელიც ყველა ოჯახშია. და რომელიც ყველა საყვარელია? ნამცხარშია. მითხარი რომელი? გავასწორეთ ეს რომ მოგერყა ეს კბილი. კბილი. თუ იცოდი, თუ არ იცოდი, რაღაც მეუბნებოდი. არ იცის და იცის. ყველას აქვს, ყველა ოჯახში არის. ყველას ოჯახში არის ეს ნარკოტიკი, რომელიც განსაკუთრებულად უყვართ. ქალბატონებს, რომელიც განსაკუთრებულად უყვართ, ბავშვებს, რომელიც განსაკუთრებულად გამოიყენება ამა თუ იმ ორცხობილაში. აბა გამოიცანით. კი. აი, არის ეს. იცოდეთ, რომ შაქარი ბავშვებზე როგორც ოპიუმი ისე მოქმედებს? იცოდით, რომ შაქარი არის ნარკოტიკი, რომელიც მართლაც ნებადართული და ლეგალურია? ეხლა არ ვსაუბრობ რაღაცა სისულელეებს, არამედ ის ნამდვილად ნარკოტიკების სიაში შედის, მეგობრებო, შაქარი, პესოკი და განსაკუთრებულად აზიანებს ჩვენს ორგანიზმს. თუ კი საუბრობენ ალკოჰოლზე, თუ კი საუბრობენ სიგარეტზე, თუ კი საუბრობენ მარიხუანაზე, თუ კი საუბრობენ სხვადასხვა ნარკოტიკულ ნივთიერებებზე, რომელიც არ არის ესე ნებადართული და სხვათა შორის აზიანებს მართლაც ორგანიზმს, როგორც ფსიქიკას, ასე ფიზიკურად გაზიანებს. ბავშვებო, ერთი წუთით. და ამაზე საუბრობენ ძალიან ხშირად და გული უსკდებათ ხოლმე, რომ ვიღაცა როდესაც მარიხუანას მოიხმარს, ვიღაცა როდესაც ოპიუმს მოიხმარს, ვიღაცა როდესაც სხვა, მე ხა მე არ ვერკვევი, ვერკვევი მართალი გითხრათ ამ ნარკოტიკულ ნივთიერებებში, მაგრამ ერთი ვიცი, რომ პესოკიც არის ასევე ნებადართული ნარკოტიკი. და როდესაც ამ კომპანიის წარმოებელმა ძალიან დიდი თანხები მოიპოვა იმისათვის, რომ გაესაღებინა ეს ადამიანებზე და ასევე მცდელობა იყო იმის, რომ განსაკუთრებულად ბავშვებისთვის ყოფილიყო ეს, როგორ გითხრათ, აი, პოპულარიზირებული, რეკლამირებული. ერთი წუთი. და ბავშვებამდე ყოფილიყო ეს მიცდილი. ახლა მე როგორც გავიზარდე და როგორც ერთი წუთით ბავშვებო საუბრობ ლაივში. და ამაზე, მეგობრებო, არც ერთი მედია, არც ერთი ექიმი, არც ერთი ჯანდაცვის ორგანო არ საუბრობს, რომ შაქარი ნელ-ნელა კლავს ადამიანის ჯანმრთელობას, ხურავს მესამე თვალის გახსნას,
ხელს უშლის მესამე თვალის გახსნას, ისე რომ ვთქვათ, და თუ კი ჩვენ ბავშვობაში მივიღეთ შაქრის მიერ დაზიანებული ესე თუ ის ორგანო, ეს ძალიან ძნელად განიკურნება შემდეგ. იცოდით თქვენ ამის შესახებ? მე მაგალითად მახსოვს ბავშვობაში მიყრიდნენ ჩაიში დაახლოებით 3 კოს შაქარს. მომაკვდინებელია. დღესდღეობით უარესი მდგომარეობა მეგობრებოდა ყველგან, სადაც გაიხედავ და სადაც სტუმრად მიხვალ ბავშვები და სადაც არ შეხვალ, ყველგან ბავშვების დონეზე დევს შაქრიანი განსაკუთრებულად კამფეტები, თუ მიხვალ სტუმრად მქთავაზობენ და სთავაზობენ ბავშვებს შაქარს და ეს არის ჩვენი ბავშვების ყველაზე დიდი დარტყმა ჯანმრთელობაზე. თუ კი ჩვენ ამას არ ვაკონტროლებთ, მეგობრებო, თუ კი ჩვენ არ გავაკონტროლებთ და ჩვენ დავუშვებთ იმას, რომ ჩვენი ბავშვები ჩვენვე დავაზიანოთ ჩვენივე ხელით და მათ ისინი დამოკიდებული გავხადოთ შაქარზე, მაშინ იცოდე, რომ შენ ქრისტიანობასთან ახლოს ვერ ხარ მისული. თუ კი მღვდლები ამას ვერ გაიგებენ, თუ კი მრელში ამას არ ილაპარაკებენ თვითონ სასულიერო პირები, რომ აი ამ შაქარს მომერიოთ, ყველაზე დიდი მტერი ჩვენი, რომელიც დღესდღეობით აი ამ პროდუქტებში არის შაქარი, მეგობრებო. იცოდეთ ეს რა? და აი დარწმუნებული იყავით იმაში და გადაამოწმეთ ყველგან, რომ ეს ასია. რომ ეს არის ნებადართული ნარკოტიკი, რომლითაც მოგვიშხამეს ჩვენ ნერვები, ანუ პირველ რიგში ნერვების შხამია. მეორე დაგვაზიანეს, დააზიანეს ჩვენი ორგანოები, როგორიც არის ღვიძლი და შემდეგ სისხლძარღვები. აი ეს არის პირდაპირი დარტყმები შაქრის მიერ და რა თქმა უნდა უფრო უარესი არის ის, როდესაც ღვინოში შაქარს ურევენ და ისე ამზადებენ ღვინოს და განსაკუთრებულად მამაკაცებში რატომ არის მოჭარბებული ეს გულის დაავადებები, იმიტომ რომ მამაკაცები არიან შემჯდარი ღვინოზე და თუ კი ღვინო დამზადებულია შაქარზე, ეს არის მომაკვდინებელი ორგანიზმისთვის. ამას ნაკლებად განწმინდავს ორგანიზმი და როგორ გითხრათ ჩვენ როგორ სირაქლემასავე თავი გვაქვს ჩაყოფილი მიწაში, ტრაკები გვაქვს აშვერილი ზეცასკენ და ვფიქრობთ, რომ ჩვენ ვართ ქრისტესთან მეურვეს, ქრისტესკენ მიმავალი მიპყრობილი ერი. როცა ჩვენს ქვეყანაში ჯერ კიდევ ბავშვები დაუცველი არიან ამ ნარკოტიკისგან. იცოდეთ, რომ გერმანიაში ამაზე ხშირად საუბრობენ ექიმებიც, მედიაც და ასე შემდეგ, გაცილებით წინ არიან ამ საკითხში ჩვენთან განსხვავებით, და არა ერთ ოჯახში ეს ცნობიერება უკვე შეღწეულია, რომ ბავშვისთვის მომაკვდინებელი და დამაზიანებელი არის პირველ რიგში შაქარი და ამიტომ, მეგობრებო, მე ქართულ ბაღებში გამოცდილება როგორც მივიღე, რომ ყველგან ურიგებენ პეჩენიას, რომ ბავში გააჩერონ, ყველგან ურიგებენ ამ როგორ გითხრათ, პესოკით გაჟერებულ ან ამ ნარკოტიკით გაჟერებულ ორცხობილებს თუ ჩაის თუ რა ვიცი რას აღარ ურიგებენ ბავშვებს, როგორიც ისინი გააჩერონ, არ მიმყავს, იმიტომ რომ ისინი ჯერჯერობით ძალიან ჩამორჩენელები არიან ამ საკითხს. და არა მხოლოდ ამ საკითხში, ძალიან ბევრ ამაში ჩამორჩებით ჩვენ ევროპას და თუ გინდათ რომ ევროპამ შემოაღწიოს შენში, ჯერ დაიწყე შენი თავის გამოსწორება, იქნებ ევროპა მე თავისავად მიგიყოს ხომ? აი თქვა, აი თუნდაც აი ამ ელემენტარული საკითხით, რომ როგორც გაჯეტები, ისე გაჯეტები ხდის ბავშვს დამოკიდებულს და არა მარტო ბავშვს, არამედ პესოკი ხდის, ანუ შაქარი, უბრალოდ ქართულად რო ვთქვათ, შაქარი ხდის ბავშვს დამოკიდებულს. მოდი ახლა გაჩვენეთ, როგორ გავაკეთეთ ჩვენ ეს წერი, აი ჩვენი წერი ასეთი არის ხა, მეგობრებო, ჯერჯერობით ვისვენებთ. ველოდები მეუღლის ჩამოსვლას. დღეს ჩამოდის ჩემი მეუღლე. აქ კარი ესე დავტოვეთ ჯერჯერობით, ესე დარჩა, აბა ხა მე ხო არ გავაკეთებდი და მუშებიც ნაკლებად იშოვება თქო, მე ადრე ვისაუბრე ამაზე. ხო და ესე ვართ ახლა ჩვენ, აი ესეთ მდგომარეობაში ვცხოვრობთ, მაგრამ თუმცა აქ იშვიათად შემოდივართ ხოლმე და იშვიათად ვართ ამ ოთახში და
ასე თუ ისე უკეთესად გამოიყურება ვიდრე წინაზე რო განახეთ მე ეს ვიდეო აქ რო მთელი ჭერის მტვერი და მიწა და ერთი ეყარა და ნახეთ რა გამოვიდა რა მხელა მოიცადეთ მეგობრებო ეხლა მე გაჩვენებთ რამდენი მიწა გამოვიტანეთ მხოლოდ აი ამ ადგილიდან ეხლა მე გაჩვენებთ ჩემი კრეატიული თავის შესახებ იცით ალბათ და მოვიფიქრე რომ კი არ გადავყაროთ ეს ანუ გადაყრაზე მე პრობლემა არა მაქვს უბრალოდ მე თავად განვიკითხავ ხოლმე და ვეჩხუბები აქ სოფლის მაცხოვრებლებს რომ იქ სანაგოზე ნუყრით სანაგვე არსებობს და ამ ნაგავს ვერსად ვერ წაიღებ რა და ბუნებას ვერ დააბინძურებ და ნახეთ რა გავაკეთე წავედით იწყება აქედან ეს ახლა ყველაზე ჭუჭყიანი რაც არის წავედით გზა გავიყვანე აი ნახეთ რამხელა გზა გავიყვანე ამხელა როგორ გითხრათ მიწა ჩამოვიდა ეს იყო იზოლაცია იმ ადგილის აი ამხელა მიწა ჩამოვიდა აქ იმ პატარა ოთახის თავიდან წარმოგიდგენიათ გავიყვანე ბილიკი ხო და აქ გუშინ კიდე გუშინ წინ გველიც აღმოვაჩინე რომ გველი ყავს ზუსტად აი აქედან აქ გაძრა აი ნახეთ სუ ამხელა ის იზოლაცია იყო ასეთი მიწით იყო იზოლირებული ის ოთახი და მე ვიღაცა იტყვის რომ რატო მემართება ალერგია რატო გემართება ალერგია და თავზე გაყრია მიწა ხო და ერთხელა სამუდამოდ უნდა გაკეთდეს ეს რომ მიწა არ გიყაროს თავზე ხო კარგი რაღაც მოვიფიქრე აბა გავხედოთ კიდევ ერთხელ გავხედოთ აი ესენი ნანგრევები ამას ბალახი დაფარავს და საერთოდ არაფერი აღარ შეემჩნევა რომ ეს ნანგრევებია მე მანქანა ადვილათავა აღმართზე ანუ ტალახში არ გაუჭირდება და მიწაც მის შუა მოექცა ხო და მეგობრებო ესეთი კრეატიული თავები უნდა გქონდეთ თქვენც და მიუხედავ ისა იმის მაგივრად რომ გარეთ ყაროთ და ბუნება დააბინძუროთ იქნებ ეზოში რამე გააკეთოთ ეხლა მე გაჩვენებთ ჩემ პავმიდროს მაგრამ სამწუხაროდ მეგობრებო ჩვენ ყავს ბევრი ფაროსანა იმდენი ფაროსანა ყავს რომ აი ნახეთ როგორ აფუჭებს ამ პომიდორს აზრი არა აქვს იმ დღეს ვიჭერდი ფაროსანებს და შევამჩნიე რომ აი ეს ადგილი მთლიანად ფაროსანებით არის აი ერთ ყვავილზე ერთ მცენარეზე ერთი ხუთი ფაროსანა მაინც იჭდა აი ეხლაც გაჩვენებთ ეს არის ფაროსანა ნახეთ როგორ ზის თავისთვის და მთლიანად გადავსებულია ხალი ჩასავით არ ვიცი ფაროსანას რა უნდა მოუხერხო მოწამლა არ მინდა ეხლა მართალი გითხათ ამ ფაროსანის გამო ეზოსი მაგრამ ესე სათითაოდ დაჭერით ვერაფერს ვერ მოუხერხებ იმიტომ რომ ძალიან ბევრი არიან ძალიან ეს მაგრესად ბევრი უძალიან მაგრესად თუ როგორ ვთქვა აი აქაც პომიდროს ზედაჯდებიან ხოლმე და აფუჭებენ როგორც ფოთოლს აფუჭებენ ისევე აფუჭებენ თვითონ მოსავალსაც ნახეთო პატარა პომიდორია მაგრამ ისეთი ძალიან საყვარელი პომიდორია ეს პომიდორი რო ძალიან კარგი ის გამოდის ჯერ ბევრს ისხავს თავისი თამოდის საერთოდ არ დამირგავს ახლა არც ერთი ამ პომიდრობიდან მე არ დამირგავს თვითონ ამოვიდნენ და ცოტა წყალი სჭირდება და სხვათაშორის ამას არ ეკარებოდა ფაროსანა ეხლა ამაზეც შევამჩნიე რომ ამასაც ფაროსანა მიეკარა და ძალიან წუხვარ არ ვიცი რა უნდა ვქნა იქნებ ინვეს რჩევა გქონდეთ რა უნდა უყოთ ფაროსანებს როგორ მოვიშოროთ თავიდან ეს ფაროსანები ხშირად ვეკითხები ხოლმე აი იმ ხალხს ვინც ესეთ ვიდეოებს აკეთებს ბაღზე და მცენარეებზე და
აიცი რა, ესე მეუბნები რომ არა, ჩვენ არ გყავს ფაროსანა და რაღა მაინც ამას ურეთში არის ფაროსანა ვერ ხვდები რა. ხო. ასე რომ გაუფრთხილდით ბავშვებს და ჯანმრთელობას, აი მე მაგალითად ძალიან დამაზიანა თვითონ იმ შაქრით აღზრდამ, რომ შაქარზე ვარ აღზრდილი და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მამაკაცების უმრავლესობა რატომ არის საქართველოში ესეთი გაღიზიანებული და ადვილად ფეთქებადი, იმიტომ რომ ბავშვობაში ძალიან ბევრი შაქარი, ან ნარკოტიკი, პრინციპში ნარკოტიკზე აღზრდილი ბავშვები ვართ ჩვენ ყველანი. ეხლა პრინციპში გერმანიაში ცდილობენ იმას, რომ ის გაითვალისწინონ, ყველა მშობელი, აბსოლუტურად ყველა მშობელი იღებს იმ ინფორმაციას ბავშვთა ექიმთან, რომ ბავშვისთვის შაქარი არის ძალიან ცუდი და პირდაპირ ჭიების მკვებავი და პირდაპირ არასწორი და არასასიამოვნო ბაქტერიებისა და ჰელმინითების მკვებავი ორგანიზმში არის შაქარი. ასევე არის გონების დამხშველი, განვითარებას, ანუ გონების განვითარებას უშლის ხელს, ძალიან უშლის ხელს, აზიანებს ღვიძლს ბავშვობიდანვე და იმიტომ არიან, რომ ქალაქში დავდიარ, გულიმისკდება ხოლმე. ისეთი მსუქანი ბავშვები არიან უკვე მათ ასაკში. უკვე დაზიანებულები არიან ეს ბავშვები. მათ ნამდვილად ექნებათ. ისევე როგორც ფიზიკური პრობლემები, ისევე როგორც ჯანმრთელობის პრობლემები, ფსიქიკური პრობლემები, აუცილებლად ისინი უკვე აი 6, 7, 8, 9, 10 წლის ასაკში თინეიჯერებიც არიან უკვე დაზიანებული და რატო მათი ბრალია? მათი ბრალი კი არ არის, აი იმ კონზუმის ბრალია, რასაც ჩვენ გვატენიან დღესდღეობით, თუნდაც სუპერმარკეტში კარგად მოწყობილი დაბალ დახლებზე ბავშვებისთვის დასანახად, რომ შობელმა ვერ გაუძალიანდეს ბავში იმხელა ამბავს ტეხს ხოლმე, თუ არ აყავს შობელს დარიგებული ან თუ არ აქვს ახსნილი შობელს, რომ ეს არ არის კარგი და ამას რო უხსნი ხოლმე ჩემს ბავშვებს ერთ ამბავს ტეხენ, ესეთი ალმაცერად მიყურებენ ხოლმე სუპერმარკეტში, რომ რანაირი დედა ვარ, ბავშვს კამფეც არ აჭმევს. აი ესეთი ამოტრიალებული გონება გვაქვს მეგობრებო, როგორც ჩვენი მედიიდან, ასევე სასულიერო პირები ამაში საერთოდ ნული გარკვევაში არიან, გაგნებაში არ არიან, რას ნიშნავს ნარკოტიკი და ამაზე საერთოდ არ საუბრობენ. როდესაც სასულიერო პირი პირველ რიგში უნდა იკვლევდეს ასეთ რაღაცებს, სად იპარება ჩვენთან ბოროტი, სად არის ჩასაფრებული ეშმაკის კლანჭები და აი ამაზე უნდა გვარიგებდნენ რა და თუ ამას არ არკვევს სასულიერო პირი, არც ექიმი, ამაზე არ საუბრობს, არც მედია ამაზე არ საუბრობს, სახელმწიფო არ აკონტროლებს, თქვენ რა, თქვენ გონიათ, რომ პარლამენტარები თავის შვილებს ესე ამ არასწორი საკვებით კვებავენ თავიანთ ბავშვებს, იმათმა ძალიან კარგად იციან, რაც არის. მაგრამ რატო? გასაღებას ურთ ისეთ ქვეყნებში, სადაც ხალხი ჯერ გონს ვერ მოსულა, რომ ეს არის ნარკოტიკი, ეს არის ჯანმრთელობისთვის დამაზიანებელი და ბავშვები განსაკუთრებულად მოითხოვენ ამ პროდუქტს და იყიდება და მიდის და აი ესე ასუსტებენ მერე ჩვენს ორგანიზმს, მერე მოვლენ და ვითომ ჯანდაცვის იმას დაფინანსებას გაგვიკეთებენ, ხო და ამ ჯანდაცვის დაფინანსებით მერე თვითონვე ფულებს ათეთრებენ ჩვენს ვითომ ჯანმრთელობაში. მოკლედ, ძალიან კარგად მოფიქრებული სისტემა არის და განვითარებული სისტემა არის, ამიტომ გმართებთ სიფხიზლე, იყავით ფხიზლად, მოუარეთ ბავშვებს. ეს ისეთი გადამდების სენია, რომ ექიმსაც კი ვერ უხსნი ხოლმე, რომ ეს არის დამაზიანებელი. როდესაც ადამიანი მივდივარ ექიმთან, სტუმრად, ექიმი ბავშვს აძლევს კამფეც. წარმოგიდგენია, აი იმდენად დაზიანებული სამყარო გვაქვს ჩვენ საქართველოში, რომ ამას არ ვიცი მამაზეციერი გამოასწოროს მხოლოდ რა და ინებოს მამაზეციერმა და გამოასწოროს ეს დაზიანებული ჩვენი საქართველოში მაცხოვრებლები, გამოაფხიზლოს. გისურვებთ ჯანმრთელობას მეგობრებო და გემში დავიდეთ, ხო, მომავალში ხვედრამდე.